გამარჯობა, მე ვარ მილენა და შენც მოხვდი ჩემს არხზე. შენც მოხვდი. გამარჯობა, მე ვარ მილენა და შენ მოხვდი ჩემს არხზე. დღეს ვიღებ ვიდეოს, რომელსაც ყველა ეგრე ძალიან ელოდა. უმეტესობა. Back to school. ამ ვიდეოს მთხოვთ ივნისიდან. ახლა არის 3 სექტემბერი და ზეგ მაქვს სკოლა. და დავიწყოთ. აქ მიდევს ყველაფერი რაც ვიყიდე. პირველი რასაც ვიღებ, ეს არის პასტები. ესეთი 5 არის პასტებით, რომელშიც დევს 60 ცისფერი პასტა ჩვეულებრივი. შემდეგი რაც მიდევს არის ჰაილაითერები. ესე ჩვეულებრივი ჰაილაითერები არის 5 ფერი, როგორც ხედავთ. ასევე ვიყიდე ჩვეულებრივი შავი პასტები. ამაში დევს 12 ცალი. საშლელები. აქ დევს 3 ცალი, ესე ჩვეულებრივი და 3 ცალი აი აქ დევს ფანქარზე. გასაკეთებელი. ამებს არ ხმარობ, მაგრამ ჩვეულებრივები მხოლოდ ესეთები ვერ ვიპოვე, ამიტომაც ავიღე ამიანოთ. და მე სახში რომ მოვედი, ვნახე რომ ერთი ცალი უკვე მედო, ესეც საშლელები წინა წლიდან დამჩა, ну ესეც წინა წლიდან არის, ანუ საშლელები საკმაოდ მაქვს. ანუ შემდეგ წელს აშკარად საშლელების ყიდვა არ დამჭირდება და ესილია მიყიდა. შემდეგი რაც ვიყიდე, იყო ესეთი ფანქრები. უფრო მიყვარს მექანიკური ფანქრები, mechanical ქვია, არ ვიცი ქართულად, ხო, მექანიკური ფანქრები. ესეთი ორი ფანქარი დევს თავისი შესაფსებით ფანქრი და ორი დამატებითი საშლელის ფანქრის ჩასადები და ესეთი ვიყიდე 2 ცალი. წინა წელს მქონდა იასამის ფერი და შავი, ეხლა არის ყოველ ფერები, ამიტომ ავიღე ესეთი ცოტა მოსაწყენი ფერები, მწვანე, წითელი და ლურჯი. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი ფანქრები. თითოში დევს ამაში 24, ამაში 18. ამ ფანქრებს ძირითადად არ ხმარობ უბრალოდ ტესტებზე და რაღაცეებზე. თხოვენ ხოლმე ამ ფანქრებს, იმიტომ რომ როდესაც ავსებ ტესტს, მე აპარატი ამოწმებს და აპარატი ძირითადად მარტო ამ ფანქრებს კითხულობს ხოლმე უმეტეს შემთხვევაში, ამიტომაც ეს ფანქრები. შემდეგი ისო ფანქრები, ოღონდ მექანიკური, mechanical. აი ესეთი შეფუთვა, რომელშიც დევს 6 ფანქარი. ანუ მე მთელი წელი ხმარობ ხოლმე აი ამ ფანქარს. მაგრამ ერთი ცალი ესეთი მიდევს ხოლმე, იმიტომ რომ როდესაც ვინმე გთხოვს ფანქარს, ჩემი საყვარელი ფანქრის მიცემა მენანება და ამებს ვაძლევ ხოლმე. ან კიდე როდესაც ჩემი ფანქარი დამჩება, ეს ყოველთვის მაქვს. კორექტორები, ესეთი შეფუთვა, სადაც დევს 4 ცალი. ყველაზე მეტად მიყვარს ესეთი კორექტორები, ანუ ხო არის სასასმელი რაღაც ლენტა და ყველაზე მოსახერხებელი ჩემთვის არის ეს. მექანიკური ფანქრებისთვის აი ესეთი შესავსები, ანუ რო ჩადო ის ღერი რო დამთავრდება. შემდეგ კიდევ ჩემთვის ავიღე ესეთი 4 პასტა შავი ფერის. შავი პასტები უფრო მიყვარს. ყველაზე დიდად არ შეეხება, მაგრამ მაინც უნდა გაჩვენოთ, იმიტომ რომ ძალიან საყვარელია. ავიღე აი ესეთი საყვარელი სკოჩები ვარდისფერი ფერადი. ანუ ეხა ესეთი ლამაზი სკოჩები მაქვს. არ ვიცი რისთვის გამოვიყენო, უბრალოდ ძალიან ლამაზია და 5 ცალი მაქვს. შემდეგი არის სახაზავი. არ ვიცი რა თქმა უნდა სახაზავი. მაგრამ მაინც იყოს, რა იცი რა ხდება. აი ესეთი სტიკერები, დასაწებებელი და მეორე ესეთი. ეს როგორც ხედავთ გახსნილია გუშინ გახსენი. Post-it notes. სწავლაში დამეხმარება. შემდეგი არის აი ესეთი ფურცლები. ერთი არის თეთრი. გახსნილი და მეორე არის ესეთი ყვითლები. Paper clips. არ ვიცი როგორ არის ქართულად. Paper clips, მოკლედ აი ესეთები. უბრალოდ ძალიან საყურები და ლამაზებია და გადავწყვიტია მე ხო რა, იცი იქნებ დამჭირდეს. ესეთი საცხელი. ეგილია ვაიღო. გადავწყვიტე. პატარა საყვარელი სტეპლერი. იმიტომ რომ როდესაც მაძლევენ ესეებს, უნდა ამობეჭდო ხოლმე და ეს ამობეჭდილი ფურცლები. ხო, უნდა დავასტეპლერო. და ესეთი მინი სტეპლერი მაქვს, რომელიც ყოველთვის მედება ჩანთაში. ანუ დიდად წელს არაფერი არ ამიღია, უნდა მეთქვა, მაგრამ ჯერ ამას გაჩვენებთ, რაც ყოველ დიდად არ შეეხება, მაგრამ მაინც ავიღე, ესეთი პატარა სავარცხელი ავიღე. იმიტომ რომ თმა ძალიან ადვილად მეუწება და ამას კიდეც ჩავდებ ჩანთაში და როცა მომიდება დავივარცხნით მას. ძალიან საყვარელი სავარცხელია, მედება ყოველთვის ჩანთაში. შემდეგი რაც ავიღე არის ესეთი
კურსასმენების кейსი. სკოლაში კურსასმენები ძალიან საჭირო ნივთია. ყველაზე საჭირო ნივთია. და ყოველთვის იფუტება კი არა და იხლართება მოკლედ ერთმანეთში კურსასმენები და მე ძალიან რთული ამ ყველაფრის გასწორება. ამიტომაც აი ესეთი პატარა იასამისფერი кейსი ვიყიდე. ვეული. ეს არის ერთსაგნიანი, წასფურცლიანი, მაგრამ სიმძიმეების ტარება წელს მეზარება, ბაინდერიც არ ამიღია, ესეთი დიდი რაღაც არის, რომელშიც ფურცლებს ამატებ. ძალიან მეზარება საერთოდ ეს წელი რატომღაც, ამიტომ უბრალოდ ერთ რველს ვატარებ. და ჩავწერ ხოლმე რაღაცებს. მე ვფიქრობ ერთსაგნიანი მეყოფა. ანუ არ მეყოფა, მაგრამ აი ეს ყველაფერს აქ ჩავწერ. იმიტომ რომ უბრალოდ მეზარება ძიმის ტარება, მაგრამ ერთი მაინც ავიღე ხუთსაგნიანი მოკლედ. ამას რომ გახსნი, აქვს ესეთი სახაზავი, აქ აი ესეთი მოკლედ page flex ზამეთკებისთვის. აი ესეთი რაღაცა. სახაზავი და აქ კალენდარი შეგძლია შეთქითონში ახსო. ზუსტად ეგეთი რეული, ნუ ეს წინა წლიდან დამჭერ, ეს არის უკვე ესეთი სქელი რეული. იმიტომ რომ ეს არის ხუთსაგნიანი. და არის ზუსტად იგივე შიგნიდან ანუ თავის სახაზავით და აი ამ სტიკერებით. ოღონ არის ხუთ საგნიანი. ეს ფოლდერები. ნაცრისფერი, ვარდისფერი და მწვანე. აი ესეთი ფერადია უბრალოდ. მე ავიღე აი ესეთი რაღაც. მას ქვია writing pad. ну могут აი ესეთი რაღაცა უკან კარტონზე არის დამაგრებული და აქ არის ესეთი ფურცლები, რომელიც ესე შეგვიძლია გადაწიო და წერო. და ბოლო, რაცაც გაჩვენებს კანცელარიიდან არის დაფა. ალბათ კითხავთ, მილენა, რა თქვა სკოლაში დაფა? სკოლაში არა, კი პასუხებთ მე. უბრალოდ ამასადმე მივა მაგრამ ჩემ ოთახში და კანცელარია სულეც იყო. და ეხლა გაჩვენებ რაღაც ტანსაცმელებს, რაც ვიყიდე. რაღაც back to school ვიდეოებს, ვისიც უყურე, ყველა აჩვენებ და ნასკებს ალბათ მეც გაჩვენებთ. ვიყიდე ორი outfit-ი. აი ესეთი კაბა და ამის ქვეშ ვიცმე ესეთ მაიკას, მოკლედ აი ესეთი რაღაც გამოვა. შემდეგი რაც ვიყიდე არის ესეთი ჯინსის ქვედაბოლო იუკა. ამ ქვედაბოლოზე ჩავისმევ ესეთი მაიკა. ძალიან პატარა და საყვარელი. აქ აქვს ამერიკული დროშა, წერია Brooklyn, New York City. და ახლა ყველა ვიდეოებში back to school აჩვენებს ნასკებს, მეც გაჩვენებ. აი კიდე დამჭერ რაღაცა დუბუია. კიდე ვიყიდე ესეთი ქუდი. ესე შავი ქუდი მქონდა აგერ არის. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მიხდება უფრო აი ეს კანისფერი. ამიტომაც ვიყიდე ესეთი კანისფერი. შემდეგი არის ესეთი ნასკების კრებული, რომელშიც დევს 7 pair. მეორე ვიყიდე ესეთ საყვარელი ნასკები. აქეთ არის ავოკადოებით, აქეთ არის ატმებით. და შუაში არ ვიცი რა არის. შემდეგ რაც ვიყიდე Bath and Body Works-ში სანიტაიზერები, რომ ავად არ გავხდეთ. ძალიან კარგი სუნებით. ყველა მეკითხებოდა რა არის სანიტაიზერი წინა ჩემ ერთ-ერთ პირველ ვიდეოში, ვლოგს სადაც ვიღებდი. სანიტაიზერი არის ანტიბაქტერიული გელი და მოკლედ ვიყიდე ესეთი. ვიყიდე ამას happy birthday აწერია. არ ვიცი რატო. და ძალიან кай სუნი აქვს, იმიტომ რომ აქვს ნამცხრი სუნი. ამას აქვს ბლის სუნი. და ბოლო როდესაც გაჩვენებთ ამ ვიდეოში რაც ვიყიდე, არის ესეთი გუბკა. თმების გასაკეთებლად, კოსას გასაკეთებლად.
და თუ გინდათ გადავიღო ვიდეო სადაც გაჩვენებ ჩემ ტოპ 5-ს ან შეიძლება მეცაც თმის ვარცხნილობებს რასაც ვატარებ სკოლაში დაწეროთ კომენტარებში. ფიქრობ გოგოებს დაჭირდებათ, იმიტომ რომ ყოველ დღე გაშლით მე ვით სიარული მოსაწყენია. ამიტომ გაჩვენებთ რამე ლამას თმის ვარცხნილობებს მით უმეტეს თუ თქვენი დამრიგებელი გიკრძალავთ გაშლილ თმებს, რასაც ჩემი დამრიგებელი ცდილობდა ამიკრძალოს ჩემ სკოლაში, საქართველოში. მაგრამ რა თქმა უნდა, არ გამოსდიოდა და მაინც მთელი კლასი დადიოდა გაშლილი თმებით. მაგრამ თუ თქვენ დამრიგებელს გამოსდის, რომ თმები აგაწევინოთ გოგონებს, მაშინ გაჩვენებთ ადვილ და ლამას თმის ვარცხნილობას, რასაც შეიძლება თქვენ თვითონვე გაიკეთოთ. ამიტომაც დაწერთ კომენტარებში თუ გინდათ ამ ვიდეოს ნახვა. ყველაზე მთავარი არ მიჩვენებია ჩანთა. ესეთი კანისფერი ჩანთა, რომელიც არის არც ისე დიდი. აქვს ესეთი პატარა საფულესავით აქ. ალბათ ამას როგორც პენალს გამოვიყენებ, ესე ძალიან საყვარელი. ან შეიძლება დამენანება ამის როგორც პენალად გამოყენება. არ ვიცი ამაში ჩაეტევა თუ არა რვეულები და ეხლა თქვენთან ერთად შევამოწმებ, იმიტომ რომ თქვენ გარეშე არ გავხსენი, ველოდებოდი სანამ ვიდეოს გადავიღებ. Wow, chatia. Hey mami, sada kasaretsqi ara kho? Ra. Es zedapiri. Ra zedapiri saparabe. Ki. Damasaretsqi? Kho, mara damelode barem gadavigeb. და დღესთვის ულეს იყო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, არ დაგავიწყდეთ და ლაიქო და თუ კიდე გინდათ რამე back to school ვიდეოები, რაც შეეხება სკოლას, რამე რჩევები, თმის ვარცხნილობები, თუ გინდათ ერთად ჩავაწყოთ ჩემი სკოლის ჩანთა პირველი დღისთვის, ეგეც დაწერეთ კომენტარებში, თუ გაინტერესებთ რას წავიღებ და რას ჩავიდებ. დღესთვის ულეს იყო და კარგად.